ვასადაყათუ ბურჰან. რა შეეხება სიტყვებს, სადაყა არის მტკიცებულება, ასადაყუ ბადლულ მალი თაყარუბან ილალლაჰ. რა არის სადაყა? ფულის დახარჯვა იმისთვის, რომ მოუახლოვდე ალლაჰს. ფაიაბდულულ მალა ალა ჰადალ ვაჯჰი ლიაჰლი. ანუ ადამიანი ხარჯავს თავისი ფულს, თავისი ალლაჰის ხათრისთვის, თავის ოჯახზე, ანუ ღატაკ ხალხზე და ასევე მთლიან ჯამში ხალხისთვის, რომ ხეირი გააკეთოს. ბინაილ მასაჯიდ, ანუ მეჩეთები ააშენოს, ვა ღეირიჰი და ასევე სხვა. ბურჰანან ალა იმანილ აბდი და ეს არის მტკიცებულება მორწმუნეს რწმენაზე. ვა ზალიკ ანალ მალა მაჰბუბუნ ილა ნუფუს. და ასევე რომ ფული არის საყვარელი რაღაცა გულებისთვის, ანუ ადამიანს არ უნდა, ასე ვთქვათ, სხვებისთვის მიცემა ფულის. ვან ნუფუსუ შაჰიჰათუნ ბიჰი და სულები არის ძუნწი, სული არის ძუნწი ფულის მიმართ. ფაიდა ბადალა ილ-ინსანუ ლილლაჰი და როცა ბადალაჰუ ილ-ინსანუ ლილლაჰ და როცა ადამიანი ხარჯავს ამ ფულს ალლაჰის ხარჯისთვის, ფაინალ ინსანა ლა იაბდულუ მა იუჰიბუ илლა ლიმა ჰუვა აჰაბუ ილეიჰი. ადამიანი არ ხარჯავს იმას, რასაც მაგას უყვარს, გარდა იმისთვის, რაც უფრო მეტად უყვარს მაგას. ფაიაქუნუ ფი ბადლილ მალი ლილლაჰი აზზა ვაჯალ დალილուն ალა სიდყილ იმანი ვა სიჰათიჰი. მაგიტომ, როცა ადამიანი აძლევს სადაყას, ეს რისი მტკიცებულებაა? მისი იმანის, მისი რწმენის და მისი, ანუ სიმართლის ალლაჰის მიმართ. ولهذا تجد أكثر الناس إيمانا بالله عز وجل وبإخلاصه تجدهم أكثرهم صدقة. მაგიტო შეიხი იძახის, რომ ყველაზე მეტად ნახავ ხალხს, ვისაც არის ანუ სავსე აქვს რწმენა, ან დიდი იმანი აქვს, ან ელოდება ალლაჰისგან ანაზღაურებას, ეს არის ის ხალხი, ვინც ყველაზე მეტად აძლევს რას? სადაყას. გავიმეორებთ, რა არის სადაყას მე, რატო არის სადაყა მტკიცებულება? ვინ მეტყვის? ჰა? არა. არა, ნებისმიერი საქმე უახლოებს ალლაჰს, ნებისმიერი კეთილი საქმე. მაგრამ რატო სადაყა ნიშნავს მტკიცებულება, რატო? ანუ ეს რას ნიშნავს? ადამიანი, როგორც წეღან ვთქვით, ადამიანი როცა ის რასაც მაგას რასაც ძალიან უყვარს, აძლევს ალლაჰის ხათრისთვის, ეს არის იმის მტკიცებულება, რომ ალლაჰი უფრო მაგრა უყვარს მაგას. ეგ არის მაგის მტკიცებულება, რომ სადაყა არის რა, რატომ შენ მამას დაარქვა მტკიცებულება, რომ შენ ალლაჰი უფრო მეტად გიყვარს. როგორ ვამტკიცებს მაგას, რომ იმიტომ შენ რასაც გიყვარს, ალლაჰისთვის აძლევ. მაგიტო არის მტკიცებულება. ბარაკალლაჰუ ფიკუმ, ალლაჰმა ბარაკ მოგწმებო. ეს ძალიან კაია, აი ესეთი შეკითხები არის ძალიან კაი. ხანდახან ადამიანს ეძინება, ხო გაკვეთილი, რომ უფრო ეღვიძება რა ხდება ის იძახის რა ხდება. მე საქა ვარო. სახლში ხო არა ვარ. Нет. Человек, когда дает садака, это довод тому, что ты любишь Аллаха больше, чем деньги. Потому что ты ради Аллаха делаешь. А? ზაქათიც იგივე, რა თქმა უნდა, ხო.